მოგესალმებით, მეგობრებო, დილამში დობის. გაუმარჯოს. მოკლედ ეხა არის დილის 6 საათი. მე და ძმა სვენ დაცოლებაში ავდექით. რატო ავდექით, აბა? რატო? მართალია. უნდა ვითევზაოთ, მეგობრებო. და პროსტა კი არ უნდა ვითევზაოთ, აბა? აბა? იმენა ნავით უნდა ვითევზაოთ. ნავით უნდა ვითევზაოთ, მეგობრებო. მივადგებით ეხა კარგ სათევზაო ადგილებს. აი ესეთი მშვენიერი ტბა არის ჩვენი სახლის უკან. აი ეხლა კი შეუდგეთ რა. წავით. წავით. აი მეგობრებო, მოკლედ აი ესეთი ტბარი. ნახე ბიჭო, რა ნისლია კი რა და ორთქმია წყალზე. ოპა, ლაშა, აი ეხლა მოდის თევზი. აი ეხლა არის დრო, მეგობრებო. აი ესეთი ნავები ყავს. სამთავარია ნიჩბები ვიპოვოთ. ნიჩბები გავაში. რავი ლაშა ძმა, ხუდა იყოს უეჭველი. თან პატარა ტბა არ არის, ხა დიდი ტბა რაღაც ასწაული. ნახოთ. რა თევზია ვერ გეტყვით, მაგრამ აქ უნდა იყოს ბასიც, აქ უნდა იყოს ქარიყლაპიაც, წესით, სავარაუდოდ. დამოკლეთ. ნუ იმედია, კარჩხანა აქ არ იქნება, კარასიანო. კარგით მეგობრებო, მოკლედ ეხლა ნავი ამავაყირალოთ. იმედი არ უშვებს ახლა ეს ნავი. სადერია. და გავიდით. აი ძმა, წავიდა. ოპა! ამ სუპერი. აა. თუ გაგიქს ეს ახლა. მაგარი გადაობა იქ. ძროი, ძროში. ისა. ან ჩიგადაში. ხაჩი არა. წავით ახლა, ჰა? ჯერ, წავი. ეშინია ნახე რა. გადაგიღებ. ეგეშინია. მოიც, მოიც ლაშა, აი ბაქიდან არი ხტული. ხო, ბაზარი არა, ლაშა, აბა რა, კაცო, ბაქიდან უნდა გადახვიდე, მე რა ვქნა. მოიცა. დაახ, მეგობრებო. სასიკვდილო მომანე. ოპა. ბაზარი არა, ძმა. დავაი. ლაშა, ლაშა, ბიჭო, რამ სიძიმე ხარ, მოიცა. მოიცა, ბიჭო. ჩაი ძირაჩი. ბაზარი არა, ძმაო. აი მას დავჟე როს წოვასტორობა გავა იმას ხო რა გავათანაბრ მოდი ხო ძმა დავაი არ დაინდო დაუშვი ბიჭო აუ გატყდა ოპა ნელა ლაშა ძმურად ნელა ეგეთ რაცებს მოაკეთე ეგარი არა ის ბიჭო მეორე ნავი ხო არა ვიყოთ ის ესეთი იქნება საიმედო ეს ოპა ბიჭო ძალიან ლაშა ძალიან ცუდ მანევრებს აკეთე ის ხო არა ვიყოთ მეორე? ჩვენ რაღაც ძალიან ვიწროა. თან მიუჩვეულები ვარ, ეგ რა ერთი პატარა გადახრა შენი და გადაეგერე. ოპა. ჩემი გადახრა თან. მეგობრებო. აი ეს ნავი რაღაცნაირად საიმედო არ იყო, იმიტომ რომ მართლა ძალიან აკეთიკეთი ხრებოდნენ ახლა. ლაშა გადაკირავება გვინდა ჩვენ. არა. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს მეორე ნავი ამოგვეკირავებინა. აი ეს ჩვენი ესეთი ჩვენი ნავია. და მოგეთ ახლა. შავ თამას და იმედია ბიჭო ეს მაინც არ გადაკირავდი არა მუშკალი დიდი ნავი ეს ყორა ვიტავ ცოტა ეს ვიტავ კი მოგეთ მეგობრებო შევარდით თამაში და უკეთ ტბიდან დაგიბრუნდებით ეგ არის მეგობრებო მოკლედ სადა დაუყოთ დაო სადა უყოთ სადა უყოთ აი ამ სანაპიროებს ხო და კი ჯეროკინა ეს კაცები მომავალ ჯერ მიდი მე რეალს. ო, ეგ დათქობი. ხო, აგი. წავიდა მეგობრებო, მოკლედ. ახოთ, აბა რას დავიჭირო, რა? ბიჭო, უნდა იყოს აქ თევზი, მაშა. ყველა ვარიანტში უნდა იყოს. თან ეს კერძო ტბა არის, მეგობრებო, აქ ყოველს არ შეუძლია თევზაობა. ასე რომ წევი. მოკლედ მეგობრებო, აი ესე უკვე. დავიწყეთ თევზაობა. და ესეთი შვენიერი სტუმრები ყავს გარიშრაზე, გარიშრაზე. მაგრადასო. ძალიან მაგარია. აი ესე თევზაობ და ნუ ესეთი სანახაობებია გარშემო. ნახეთ. პატარია. დედა და ორი შვილი ხო? ნო, პატარა. ძალიან მაგარია, ძალიან. მეგობრებო, ჩვენი პირველი თევზი. ოპა, ზეთევზა. კარგად იბძოლავს? აია, კაია, კაი ზომის უნდა იყოს ესე და. არ არის პატარა, ფლა. თქილა, ფლა, ფლა, ნუ, ნუ იჩქარა, ნუ იჩქარა. იძმო ზეთევზა. ზეთევზა.
შესანიშნავი, შესანიშნავი. თან ახირა, კაი ზონა. არა, ეს არა, ზეთ ბუგილია. აა. ნახე, სულ გადაყლაპა და. აა. მაშინ რაღაცა. წავაფიქსიროთ. აუ, სულ გადაყლაპულია. აა, აუ, აუ. ბიჭო, რა ხერ აკლინები აქვს ტიპს? მოიცადე. შვენიერია მეგობრებო. აი, ურტყავდა, ურტყავდა. მაგრამ აი ეგარი ლაშა ხო გეუნებო, დიდი თევზი თუ მივიდა, ზა შანსი არ არის რომ გაუშვას ეგ საწყობა. სადა არ ჩატანილი. მოკლედ, ვულოცავთ ლაშას პირველ თევს. ახეთ რა შვენიერი. ძალიან მაგარი ზომაა. მე მიჭერე სპინინგისთვის რა. აია. აი. გუტა. ბლუგილი ხო? ეს ბლუგილია, კი რა. ოპა, ზარია, არა პრობლემა. დაგით მეგობრებო, მოკლედ. არა, შენთან არის, მაგრამ რა მომდო. იმალება? იმალება. მაგრამ ვიყავ რამე იმის თევზაობის ისტორია მომსვენაც. ბიჭო, ერთხელ თბილისის ზღვაზე ვარ, რა. ჰმ. და ლოქო ხო იცი? ლოქო კი? 300 კილოვანი დაიჭირეს, ვა. პროსტა ვერ ამოვიყავ. აი, 300 არ იქნება. არა, არა, 300. 300 კილოვანი ოქრო, ლოქო. ოქრო. ლოქო. არა, ხუნობის გარეშე მოკლედ ლაშა პირველი თევზი დაიჭირა. ბლოგილი ეგრეთ წოდებული. და ნახოთ ახლა ჩვენ რა ვიზავთ, რა. ნუ აშკარა თევზი არის, დაიწყო უკვე მოძრაობა თევზმა. კაი ზომაც იყო? კი, კი. ერთი კაი 200-300 გრამი ნაღდათია. მოკლედ ლაშა გვაოცებს მეგობრებო. ეს უკვე მეორე თევზია. არა, ეს ბესია, ბიჭო. ეს ის არის. რა არის ეს? რა მხელა, ბიჭო? ბეღატო. ოო! რას ლაპარაკო? შეხედ, ეს რა თევზია, ბიჭო? ეს ის არის. სამალის ეძახიან. შეიძლება ბესიც იყოს რა. არა, ბესი არ არის ბიჭო. ეს ის მომენტია, რა, ხალხს ვატულებ. თუ ბესია, ბიჭო. არ არის, არა ბესი. თუ არა ბესია, ბიჭო. ამ ხელაპირი აქვს, ნახე. კი, ბესია. ბესია მეგობარო. ოშია. საღო, ლაშას ვენაცვალე. საღო, წამოვიდა თევზი, წამოვიდა. ლაშა რატო უშვებ თევს, თო ეხა. შეიძლება, შეიძლება, აღაზე იჭერ მაშინ, ძმა. აი ქარი რა. ძალიან მაგარი მეგობრებო, ძალიან მაგარი. მოკლედ აი ესე სატყუარაზე რა, ბოჩვენელაშა. იმის ჩაოლებრივი რაზეც თებსო ხოლმე რა. ჩემპიონია მოკლედ სატყუარა. ყველგან მოდის აი ამ სატყუარაზე რა, ნებისმიერ ადგილზე. სადაც ვიცი. იმიტომ რომ ყველა ტბაში არის დაახლოებით ბლუგილი, სანფიში და ეს თევზი არის ყველგან. ძირითადად, ძირითადად. და იმიტომ რომ აი ყოველთვის მუშაობს რა. მაგარია. ბაზე ამოხდა და. კინაღამ დაიჭირა უმარმა, კინაღამ. კინაღამ არა, დაიჭირე მეგობრებო, უბრალოდ სანამ ლაშა გამზადა კამერა, ნუ ველოდებოდი ხა, ცოტა და ამოხდა და გაიქცა. ბასი იყო მორიგი ჩვენი. მოკლედ ძალიან აქტიურად დაიწყო თევზმა. ფოთაშორის აქტიურობს თევზი მინდა. მაგრამ ძალიან მაგათ მეგობრებო, აი ვარ თუ რაღაც ერთ დაახლოებით 1.5 საათი. რაც კი. და უკვე შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მაგარი თევზაობა გველოდება წინ. ო მე ო ბიჭო რა მხელა ეს არა ეს დიდია ბიჭო აუ ნა არა იგივეა ბაზარი არა ნელა ნელა ეგრე არა ლაშა ხელით ხელით მე მინა პირადად ვიცნობ ამ თევზებს ნახეთ მეგობრებო აუ ეს უფრო დიდია ბაზარი არა ეღადავები ძმა მორიგი ბასი ნახეთ შვენიერი ზომა ძმა შვენიერი იმა სპორტული თევზაობაა ლაშა ძალიან ხუშია. სამით მოვლი რა იყო ბიჭო, რა იყვიდე. ნახე რა кай ზომაა და. ძალიან მაგარი, ძალიან. კავა ნახევარი. ოჩა, ოჩა. кай ხა. შვენიერი მეგობრებო, ძალიან მაგარი თევზაობაა, ძალიან. უბრალოდ აი ჩარტყმის მომენტს ვერ ვიღებთ სამწუხაროდ, მაგრამ აი შევეცდებით ახლა, აი ჩარტყმის მომენტის გადავიღოთ. ნახოთ რა. ბიჭო, ახლა ჩემ აიმაზე არ მოდის ბიჭო. ოპა, მომულია, მე გადავები. თევზია? თევზია, ბიჭო. გადაო, წავიდე. არ გაუშვა. გადაო, ბიჭო. არ მოდის მეთქი და თევზია. მაგარი არა, ვაფშე არ მოდის, ბიჭო. ოპა, ოპა. ოპა, ბესო. ეს არის ნაღდი ბესი. არა, არა, ის ის ბასი იყო, ბიჭო. აუ, გადაო, ბიჭო. მაგარია ძალიან, ო. ა ნახე, ეს არის ძმა ნაღდი ბესი. ის ის ბესი? არა, ძმა გახედე. ნელ არ გაგექცეს ახლა. ოდია. ოპ, ოპ, ოღონდ შეიძლება. ნახეთ, მეგობრებო, ის ის ბასი იყო. ნახე რა. ის ის ბასი იყო, ბიჭო. ნახე რა ლამაზია. ნახე რა ლამაზია. აქედან წავსვლელი არ ვარ, ძმა, მე. ნახეთ, მეგობრებო. აუ, მაგარია ძალიან ლაშა, თო. ძალიან მაგარი თევზაობა მიდის, ძალიან.
პირველი თევზი დღეისთვის მეგობრებო. გილოცავთ? სამით ერთი, ნელ-ნელა გეწერი ბიჭო, ნახე რა. თან კაი თევზია რა. იმინა ეს არის იმინა ნაღდი ბასი, რომელსაც ჩვენ ვიცნობ ბასა. და ისე ჭიშის ბასია ლაშა. შეიძლება სხვანაირი. მე რომ ნახავთ მეგობრებო, მოკლედ Google-ში დავგულავთ, მაგრამ მართლა ძალიან მაინტერესებს რა ჯიშია ის. ნახე რა. შვენიერია. მოკლედ გავიხსენებ იმ ტბას ლაშა, ჩვენ რო ვიყავით. ნო. ხო გახსოვს? როგორ არ გახსოვს? იმასთან შედარებით ხო, აი ხა ის ბასი ბევრად უფრო ჯანზე იყო ვიდრე ის თევზი. იქ, იმიტომ რომ ეს ჯამთელი ცხოვრების წესი ცხოვრობს. ისინი გაზარმოცებული. ისინი მწერველები იყო. ხო, ბაზარია. არა, არა, ხუნობის გარეშე. ისინი იყვნენ რაღაც ხელის თევზები რა, ესე გაზარმოცებული. რა ხელით რო აჯმევენ, ხო ხტები? ამან უნდა ინადიროს. ხო. ეს იყო იმენა ჯანზე. აქ გული მიგზონს ლაშა ძალიან დიდი თევზის სამ. იქნება, ხო ხედავ რომ ხელები ძალიან დიდი სამ. ეგარი, ომარსმენაც. მოკლედ მეგობრებო, მორიგი რა არის? ბასილა. არა, არა. აი, ხო, რა ვიცი. ნუ მოკლედ რაც არის ეს, ბასი გომია, მაგრამ. ნელა, ნელა, ნელა. ძმასვენაც ვარ მოიხოდა. ბასია ესეც რა. აი, მეგობრებო, თან ბიჭო სტანდარტული ზომა მოდის ესეთი. ოშიანია, ხო. ამას ვარ ძმას ამოგვანათ. ნელა, ნელა, კაი, კაი, გიშვებ, ხო? კიდე ერთ საერთი, კიდე. აღარ გიშვებ ასე, ისე. გადავიფიქრე. გამამბრასე. ოშიანი ზომა. ცოტა პატარაა, მაგრამ ძალიან ცოტა იფუა. ძალიან მაგარია მოკლედ. აი, მაინც ვერ დავაფიქსირეთ კამერაზე მოკლედ ეს ჩატ. კი, ამ საკმაოდ. ჩარტყავერ. კაკრას მაშინ გავფიქსირე კამერაზე. აი, კამერას ვრთავ თუ არა მეგობრებო, რა, აი, დავაფიქსირო ჩარტყავერ ამ მაშინა უთხოვს. შვენიერია, ამ შვენიერია. 3-2. ლაშას ვენას. კამბეკ. ოჰოჰო, ლაშამას დიდი ხანი ვეღარ მოითმინა. არა, და ლაშას მორიგი. იგივე. იგივე. შენაც დაიჭირა შეიძლება ოდნავ პატარა იყოს იმასე 4-2 ვახ ვახ მოკლედ ძალიან დაძაბული ორთა ბრძოლა გვაქვს აქ სერიოზული ლაშა მე მგონი ყველაზე სერიოზული თევზაობაა ეს მეტაში კი ნამდვილად ამერიკაში ასურებს მეტას უ ესეთ თევზაობებს მუღამს უმატებს და კი მუღამზე მოდი ხარ მართლა რა უფრო და უფრო აი ბაზარია რა მოხდე იმედია დღეს აი დიდ თევს აი დიდ თევს ეძახია იქ რაღაც კილოანი ხა კაი ბაზარია რა მეგობრებო სამწუხაროდ მე მოვასწრებთ შეიძლება ადგილი შევიცვალეთ მაგეთ გადმოვიდი ცოტა ჭრდილში და სადღაც 5 წუთიც არ არის აწვარ და ნუ ეგრევე თევზი აჰა ოშიანი ზომა შესანიშნავი შესანიშნავი სტანდარტი მოდის ჯერჯერობით რა მეტოს ეს სტანდარტი წამოვიდეს თელის მეგობრო წამოვიდა 7 თევზი დავიჭირეთ უკვე 7 თევზი და თევზაობთ სადღაც 1 საათი შვენიერია ეო აი კამერაზე არ არის მაგრამ შანსი არა ხა კამერაზე არ არის კამერაზე არ არის არ ვიცი ხა რა უნდა აბა აწყენია თქო აწყენია წავედი ხა მე წვითებზავ და 4-3 4-3ო და სუ კამერა მიჭირავს ხელში რასაც ვაბობდი ლაშამ გათიშა თუ არა კამერა იმ წამს იყო ჩარ აი ეგრევე იყო ჩარ შვენიერი იგივე ზომა სტანდარტი. სტანდარტულად, ტრადიციულად, როგორც ჩვენ გვიყვარს რა, როგორც ტირი-ტირი. როგორც ჩვევია. ო, ლაშა, ხوار დაგეციო. ნახე ამას პირი გახეული. ეს დიდიც არის, ფოთაშერის. რელის. იარბი. ნიე. ჩიდავს, ხო? მოდი აქ. 5-4. აუ, აუ, ლაშა, ო. მე გადავები, ლაშა ხა შენს დაგიწყებ, გადავა. იქ ლევანა არ მეყო, ეხლა აქ შენ დამიწე, გადავა. შენ მივდივარ. აა, კაცო. რო გადახდე. აა, ვისი, ო. ბიჭო, აფსაიდია, რა იგეს უძი. არ ჩაგითო. არ ჩაგითო. 4-4-ია ყო. არ გითხლებო, ნუ იმენა ნავზე უნდა ამოიყვალოთ ეს ის არ ჩაგითო. ო, ბა, ხა, წალში აქ ყველგან არის, მაგრამ. საიტუმო. ყოველთ მეგობრებო. გადავწყვიტეთ, რომ ეხლა აი ტბის ბოლოს გავიდეთ, აი სამცენარეები ხაზები. იმენა შეკასე. ხარი ყლაპიას. ნახო, შეიძლება არის აქ, არ ვიცი, ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ამერიკაში ძალიან გავრცელებული თევზია. რუსეთში დამიჭერია ეს თევზი. ფოტოშოპში შენ დაგიჭერია შუკა. ეგ იყო, განგიგზავნა სურათი. ეგ იყო, ეგ არის ყო შუკა. ხო, ბიჭო, ინტუბაცი, ინტუბაცი კარტი. კი, ინტერნეტი რა? იმ ვერერამას უმოშუბო რა ვარ ეს? Thank you.
Copyright, არ დაგვეთ. Рамоторზე ხარ, ძმა, ადვარი კი. Рамоторზე. ორიდანო. Рамისო. ნახე, მოტორები ყოველ დახს. Ეგ რატკინა მოტორი როცა მეო, ბიჭო. ახე, ეს ბიჭო. Добре, во. უკვე 9 საათია. დილის. საწუხაროდ გაჩერდა თევზი. Ну, დაიჭირეთ 8 თევზი, ხო? Ара, ара, ра, ва. 9. ერთ ცალი პატარა იყო, აღარ გადავიღეთ, მეგობრებო, მე დაიჭირე პატარა მზე თევზა. ასე რომ ვიგებ 5-4-ს. მაგრამ სამწუხაროდ უკვე სადღაც დაახლოებით 1 საათია თევს აღარ დაუტყავს. Ара, ну, ერთი დარტყმა იყო, ხო, შენთან ახლა შეჭარბა. არ ვიცი, ხა ეს რასთან არის დაკავშირებული, თუ ჯერ დილა. ცოტა ქარი ამოვარდა, ნიავია ცოტა. მაგრამ არ მგონი ხა მას შეუშავოს ხელი რამენაირად. თევს. ალბათ ქარავანს გავარტყი ბიჭო, თევზის ქარავანს. შეიძლება ხო? ანუ იმანდე იყო. ო. წამოვიდა. კაი ზომაა, სხვათა შორის. უ! ვიცი. ეს ყოველს დიდია მე მგონი ვაშა. თუ არა. ვიღოთ. ო, ბაზარი არა, ეს დიდია ბიჭო. ყოველს დიდია რა დღეს? მე მგონი კი იყო. ფორცდები. სიგძით ეგეთი ჩანს და. ხომ ეხა წონა, ბიჭო, სასწაულს თუ ვიყიდოთ ერთი რა. კავალი ნახევარი იყო ხო? აჰ, აიო ბიჭო. დიდია. იდო. აი მეგობრებო, არ მოდის, არ მოდის. იწუწუნე მოვავ, რა თქმა უნდა. ბაზარი არა, მე მგონი, მაგარი მაგარი ტექნიკაა. ფრენიერი. ძალიან მაგარი ზომაა, ძალიან. აი ახლა პირია. ბაზარი არა. ეს ეს ჩვენი ვაშა. ვარა. რაო, სამითხარი? 6-4, არა და როგორ მიგებდი, ბიჭო, 3-5. სუხოის მიგებდი. არა უშავს, რა სისად. წამოვიყვანე. სუ მე ვიჭერ ხოლმე და ახლა. დაიჭირო ცოტა ხარ. მეგობრებო, ეს ძალიან უცბად დაიჭირეთ. აი, ამო მქონდა ანკესი და აი ჰოპ და აი აქ ნაპირში, ეგრევე ნაპირში ქორჭილა. ოკუნი ეგრე წოდებული. რაღაც ძალიან თხელია, ბიჭო. პატარა. შეხეს დაჭამეთ თელისად. ნახეთ. შვენიერი. ვაშა, ანგარიშ შემახსენეთ მა. 4. ეგარაფე. ეგარაფე, წინ არის ჯერ, წინ. ვაშა, ვაშა. კაი ზომაა ეს ეს ვაშა. ნელა, ნელა, ნელა. ნელა ზვიადი, ოპა. შვენიერი. ხოშიანი, ხოშიანი, სტანდარტულად. ოპ, წამოვიდა თევზი, წამოვიდა. სოთაშოვის მეგობრებო, აი ხიტი. არა უშო. აი ტიპი თავით გასული და იქ საერთოდ არ წამოვიდა. ძრო არ ქონა, ისე ვთქვათ. 7-5 ძმაო. ოჩა, ოჩა, ოჩა. 7-5. ვაშა გამწარდა მეგობრო. მორიგი თევზი? 7-6 მეგობრო. ოპა, რაფერ მიკმინა? მიკმინა? რაფერ მიკმინა? დამპალგე. ვაშა. ოხი რა, ნული არ ატკინო თევზი. ოღონდ არ გამშვა. მოდი კომენტარებში დაგვიფიქსირები მე. ბაზარი არა. ეს მოეპყრობით ეგრე თუ ეს სულით კივაო. ესო დავასველო ხო არ გაგიტიდება. მაგრამ ძალიან წეფავს იმინა თევზია. მოკლედ 7-6. სადამდეა თამაში? სადამდე ცხვებზაო? 20-მდე. დავით დავდესაო. შვენიერი. კაი, რაც ასწორებს. ლაშა. ბიჭო, ნახე როგორია გამოდებული ომა. ის რომ არის YouTube-ი რომა მე თევზე. ხორჯუებს რო იჯერს. გიოტო, გიო. ნამბორ ფიშინგი. ხო, ნამბორ ფიშინგი. ისიც ასია ხოლმე, ამასე გამოედება ხოლმე იმის თ ბიჭო, მაგრამ ის ხორჯუებს იჯერს. ხორჯუებს. პატანებს. პატანებს. აი ესეთ ის მეგობრო. აი. სკაფულებს. ბიჭო, არა, თევზაობა იცის. ოჩა ხლაშა გამიტანაბრე. თუ ანკეს მოედება იმ შემთხვევაში. კი. ხო. რანიენ ზომა. მოკლედ, ლაშას ვენაცვალე. ხო არ მიმართოთ ჩვენს ძმას და მეგობარს. გიო. დავაი, აბა რა შეგიძლია? გოჩვენე, რა ძმა რა შეგიძლია რა? დავით ეხა, ვიცი რომ თევზაობ მაგრატთან. ჩვენ ეხა შენ ვერ შეგედრებით ეხა ხომობის განაში. პროფესიონალი კაცი ხარ. აი, ეგ ორი მხარეა. ვერც ის ვერ შეგვიძლია. აა. ხო, ну როგორც არის. მოკლედ, გიო. გამოუშვი რა. ვანახე რა შეგიძლია. ეხა ჩელენჯი არ არის ეს, მაგრამ.
ნერდგვარი გამოწევაა რა, ხო ვაშა? აბა რა. ასე რომ გელოდებით გიო, სანამ სეზონია, სანამ თევზი მოდის. ვიდეო დაიდოს. ზარე რა, მასობა 7-7. 7-7, ხო, ეხა გადავიტანე საუბარი უბრალოდ. მინდა აღნიშნო მეგობრებო, მოვედით. აი იმენა ნაპირზე ვართ და აი აქ წამოვიდა. წარმოიდგინე ვაშა რა. ეს კაიზომის იყო სვათაშორის. იგივე რაღაც იფიჭა. ნაპირზე შემოსულა. აჰა. ომარ თევზი არ დამიკარგო. პატარა თევზია. არა, ოჰო, პაპა, ნახე რას ბრძოლობს. ბიჭო, ზე თევზები რას ბრძოლობენ? ეგ არა ზეთები. რაც არის. ხო, პრინციპში რა. კარგად ბრძოლობენ სვათაშორის დიდ თევზებთან განსხვავებით. აი. შენიერი. 8-7 ხო არ არის ლაშა? 8-7-ი აზ მაო დამსახურები ვლად. წეღამ თქვით 7-7-იო, კი არა და 8 როაო, მაგრამ ნუ გამიშულა. ხო, ნუ 10-მდე ვამზე. 10-მდე, 10-მდე. ბატონო, დაწინაურდა ომარი. შვენიერი ზომის არის. ასტი. ოხტა ლამაზი. შვენიერი. ეგა. ეჰ, ლაშა სვენაცი. დამეცი. ხორჯილა, ხო? ხორჯილა. ბიჭო, ეს ზუსტად ის ზომა არის, რა, იღორჯილო ცროჭებს. ზუსტად ის ზომა. ვა, კაცრი ხედა? პრემიერია? ვიტროა? ვიტროა? ა პატარა ლიპსტიკის ჭერაში კიდე ამეწია. აუ, ძღებს ვენაცვალეთო. დავწინაურდი? ოპა. ცხრით როა? შეხედე, ბიჭო, შუა. იმედა ზომებს აღარ ვაიტებო. არა, ზომები არ გვაინტერესებს. თავარია თევზი იყოს. აჰა, მეგობრო. ერთი თევზიც და გავდივართ. გადავდივართ. მაცალი ხფიზო. მედი მედი. მეგობრებო, ამ ხუნობა ხუნობაში ლაშამ რა მხელა, ბიჭო. თხილავთ. ლაშა, ყველაფერს არ გაგექცეს. ეს არ ბესია, ბასია თუ რაცა. მოიცად. მოიცად, ეგრე არ მოიყვანო, ბიჭო, არ გაგხელი მარ მოკიდო ძოას, ბიჭო. აბა რა რა მოიყვანო. მომე მოიყვანი აქეთ, მოაცური აქეთ, ხელს დავიჭი, ხელში. მოიცად, გაუშვი. დაიჭეს კამერა, გამომართვი. დადადადა. ოპა, ოპა, მეგობრებო, გილოცავთ, ო! ბესი მინდა. ნახე, ო! აბა, შევწვათ ეს. შევწვათ. დავაი, ბაზარი არა. აუ, თანსად, ბიჭო. აი, არ ვიცი, მეგობრებო, რა შეხედეთ, ო! მენიერც, შემინია. ეს არის ერთი აი, რო არ მოგატყოთ კილოანი არის, ბიჭო. სადაც დაახლოებით, რა? კარგადაც იმზობა, ო! ოშიან. ძალიან მაგარი. იგი ხდება ბესის. ორი ბესი არის დღეს. ბაზარი არა. ანგარიში 9-9. 9-9 მეგობრებო. სად დავდოთ ეგ რო არ გადავა? ეხა ეს თევზი კი არის ორქულიანი, მაგრამ სად გადავდოთ ეგ რო არ გადავარდეს? აუ, ეს არც გაიქცეოდა, ბაშა. კარგად გამოდებული. მაგრათა ამოდებული ძა. ოშია. აი ხარ იმსახურებს ეხა მეგობრებო, ლაიქსეს ვიდეო, თქვენ ლაიქს აიმსახურებს. აა, უეჭველი იმსახურებს, რა ჩვენ თევზები მოვყავთ. და ლაშა ესეთი მე თევზია, ბიჭო, ესეთი მე თევზია და გადადით, ბაშა სახსეც. აღწერაში ლინკი. იქაც იჭერს თევზებს. ესეთებს ვერ ამარ. იჭერს. რას ვიცი. აუ რა მაგარი ზომაა, ბიჭო, შეხედე რა. მაგარი, აუ როგორ ამოხდა? გაგვიმართლა ბიჭო, რა წავი. ეგ არის მეგობრებო, ბოლო თევზიც. არა, 9-9 არა, ძმაო, დაძაბულობა. 9-9 ბოლო თევზიც. აუ, ბოლო თევზი. სად წავიყვანოთ ეს სად? აი, დავდოთ რა. ძალიან აუ, ხელი გამიჭრა, შეხედე. კრილები და რა. ეგა მეგობრებო. თან მაგარია ძმაო, საღო რა. თან აი აქ ბიჭო, აი აქ რომ ვინ მოიფიქრეს, რა ბესიკ. იქ ვერ ვიჭერდი ბიჭო, ბეზა. ა მაგარია. ჩეთერია, ჩეთერი. ბოლჰაკი ჩართო. მოაწოდე ზმაო. ოპა, ოპა, ომარ, დავიჭირე ძმაო. მოიდი. ოპა, ეგაც 10. მე ხო არ დავიჭირე, ლაშა. გადავალდო. ოპა, თან ნახე ბიჭო, ორი ქორჭილა მეგობრებო. ემინა დუო. თან ნახე ერთი ზომისა. ბაზარია. თევს როგორ ექცენ? საღო, ესეთი რა მოხდა? 10-10? მეგობრებო, 10-10. ქორჭილებმა მოკლეთ დახურეს დღევანდელი ჩვენი შეჯიბრი, ჩელენჯი. ბაზარია რა. აა, მოკლეთ აი ესეთი მშვენიერი ქორჭილებია. ჩემის გამოაზრე კამერა რომ. აი. ესეთი მშვენიერი. ერთი, აქ ძალიან ბევრი ქორჭილა მეგობრებო, ნაპირზე ძალიან ბევრი. შვენიერი თევზაობა გამოვიდა მინდა. ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი. Ну, მოკლედ, ლაშას თევზმა вообще დახატა ყველა. დავასრულე დღეს მე და ლაშამ თევზაობა. და როგორც თქვით, ლაშა რა. გამარჯობა, მეგობრო. არა, ეგ ერთი და ხო თქვითო, დიდი თევზი დღეს იქნება თქო, რა, რაღაცნაირად ბიჭო, ველოდი. და აი.
ჩვენი დაიჭერვაში. ბესი? ჩვენი ბესი მეგობრებო, ეს მეორე ბესი, ის პირველი გაუშვით. ა, როგორც ცოდნდა მეორესაც დავიჭერდით. კი, შევინახავთ. ეთანხმებით. მოკლედ. ესეც ესე რა. ჩვენი ერთეულობა გამოგვივიდა, იმედია, მოგეწონებათ, იმედია, შეაფასებთ და დალაიქებთ რა თქმა უნდა. რა თავარია, რა თავარია. მოკლედ ჩვენ შევხვდებით ძალიან მალე. უღრმესი მადლობა ყველას მომავალ შეხვედრამდე. დროებით. აბა, კარგად.